ხელისუფლება ისევ არიწყებს გამოძიებას შალვა რამიშვილის წინააღმდეგ ბრალდებებზე. ცნობილია ის, რომ ერთ-ერთი ქალი მხოლოდ მას შემდეგ დაიბარეს, ისიც რამდენიმე დღის მერე, როცა თავად მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს. ოღონდ ეს ჯერ კიდევ არნიშნავს, რომ საქმე აღძრულია. უწყება მედიას ეუბნება, რომ გამოძიება არ მიმდინარეობს. მთავარ პროპაგანდისტს დღეს ხელისუფლება კიდევ ერთხელ გადაეფარა. მმართველი პარტიის თავმჯდომარე სრულ მხარდაჭერას უცხადებს მთავარ პროპაგანდისტს და თავს ესხმის კრიტიკულ მედიასა და თავად იმ ქალებს, რომლებიც შალვა რამიშვილს ამხელენ. თათია სამხარაძე კი სარჩელის შესატანად ემზადება. სალომე ჩადუნელი ვრცლად. მაშინ როცა საქმე პოლიტიკურ ოპონენტებს ეხებათ, ქართული ოცნება უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევას არ ერიდება. თუმცა მაშინ როცა სახელმწიფო პროპაგანდისტია დასაცავი, მთელი სისტემა მზადაა მას გადაეფაროს, მიუხედავად დანაშაულის სიმძიმისა. ამის დამადასტურებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს დუმილიც. არადა საქართველოს კანონმდებლობა საშუალებას იძლევა, რომ საგამოძიებო უწყებებმა მოკლევა და გამოძიება დაიწყონ იმ მასალების საფუძველზე, რომელიც მედიაში ვრცელდება. ამ შემთხვევაში კი საქმე გვაქვს არა სავარაუდო დანაშაულთან, არამედ დანაშაულ ებთან. ამის მიუხედავად ქართული ოცნება თავს არა კანონის, არამედ ინდივიდის დამცველად წარმოაჩენს და კრიტიკულ მედიას, ამ შემთხვევაში ტელეკომპანია ფორმულას ესხმის თავს. ამის დამადასტურებელი იყო დღეს ქართული ოცნების ლიდერების განცხადებებიც. პოსტივი გაუსრო ფორმულას შეჯიბრებოდი და ძალიან მალე გაუსარეთ, მე ტევე პირველი იყო სამიზნე და ახლა თავი არხი დავჭაპნეთ. ეს არის როგორც კეზერას და მისი პატრონების შეკვეთილი კამპანიის მიზანი, რომ ეს რეიტინგი აშფოთ. პოსტივი გადავიდა მესამე ადგილზე, გაასრო თავარ არხს, გაასრო ყველა ოპოზიციურ არხს და ეს არ მოსწონს, რა თქმა უნდა, ოპოზიციას და კიდევ გამდინარე დაგეგმა გამერდული კამპანია შალვა რამიშვილის ძინავდა, რომელიც არის პოსტივი. ასე ხდება, როცა ხელისუფლება საკუთარი პროპაგანდისტის დაცვას ცდილობს. არგუმენტები, რომლითაც ქართული ოცნება სექსუალურ შევიწროებაში მხილებულ რამიშვილს ამართლებს, შალვა რამიშვილისვე პოზიციის იდენტურია. მიზანი კი უფრო საშიში. ერთი მხრივ მსხვერპლი ქალების დისკრედიტაცია, მეორე მხრივ კი მათი გამოყენება კრიტიკულ მედიაზე შეტევისთვის. ამ შემთხვევაში სამიზნე ტელეკომპანია ფორმულა. მე ყველას მოუწოდებ შეწყვიტონ პოლიტიკური შეტევა შალვა რამიშვილს. კეზერაშვილმა თავის დანაშაულებს მიხედოს და თავის ტელევიზიას მიხედოს, თავის ტელევიზიებში ათავისუფლოს ხალხი. ამდენ ქალს მართავს კეზერაშვილი ბატონო ირაკლი? ამდენ ფული როცა ამდენი ფული როცა გაქვს, ამდენი ქალი შეიძლება მართო. ქართული ოცნების დეპუტატები შალვა რამიშვილს ისე გადაეფარნენ, რომ საკუთარ განცხადებებთან წინააღმდეგობაშიც მოდიან. მაგალითად, იურისტი მამუკამ დინარაძე მედიას უდანაშაულობის პრეზუმციის დაცვას ურჩევს. არადა თავად კარტოგრაფი ივერი მელაშვილი მოღალატედ ისე მოიხსენია, რომ სასამართლო არათუ დასრულებული, არამედ დაწყებულიც არისო. უდანაშაულობის პრეზუმცია ავიწყდებათ მაშინაც, როცა საქმე პოლიტიკურ ოპონენტებს ეხებათ. სასამართლოს გარეშე ადამიანების გასამართლების თქვენისეულ მცდელობას მე ამას უბრალოდ არ ვეთანხმ. ამაზრზენია, როდესაც ამ ყველაფერს ის ადამიანები აპროტესტებენ და იმ ადამიანებს აჟრიალებთ თვითონ ამ ყველაფერზე, რომლებიც ქმნიდნენ სისტემას, რომელმაც თავის მხრივ სკამებზე და მაგიდებზე გადასკოჩილი ადამიანები გააუპატიურა. ქართული ოცნების დეპუტატების მხარდამჭერი განცხადებების გათვალისწინებით არასამთავრობო ორგანიზაციებს აღარ უკვირთ, რატომ არიწყებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას საქმეზე, სადაც ბევრი სავარაუდო დანაშაული იკვეთება. ყველა ეს გარემოება მათთვის დასტურია, რომ სახელმწიფო სისტემა ახლა ერთი კაცის დასაცავად მუშაობს და დირექტივებსაც ერთი კაცისგან ელის. ეს გარემოებები წარმოადგენს რეალურად პოსტივის და შალვა რამიშვილის შურისძიებას მის მხილების გამო. ამ ქმედებებში ყველაფერში იკვეთება როგორც სისხლის სამართლის დანაშაულის, ასევე სამართალდარღვევის შემადგენლობა. ოფიციალურად ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ უსაუბრია, რაც რა თქმა უნდა მე გარკვეულ კითხვებს და გარკვეულ ეჭვებს შესაძლებელი კერძოების და არაობიექტურობის თაობაზე შესაძლოა აჩვენოს. სამართალდამცავი უწყებების უმოქმედობა მსხვერპლი ქალები აიძულა თავად იმოქმედონ. ანანია გაჩეჩილაძემ შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიების დაწყების მოთხოვნით ელექტრონულად მიმართა და უწყებაში კვირის ბოლოს, მხოლოდ ამ მიმართვის შემდეგ დაიბარეს. თათია სამხარაძე კი ადევნების საქმეზე სარჩელს ამზადებს. იქამდე პოლიტიკური და სოციალური ბრძოლისთვის ემზადება. ადვოკატთან ერთად მივალ და აუცილებლად მივიტან ამ ჩანაწერს სრულად. გაეცნობა შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს დეპარტამენტიც და საკითხი სხვა რამეში მდგომარეობს, რატომ არ დაიწყო გამოძიება აქამდე.
მიუხედავად არსებული უდიდესი რისკებისა, მე გადაწყვეტილი მაქვს ამ პროცესს მიყვე ბოლომდე და ხელმეორედ შევქნა პრეცედენტი უკომპრომისო ბრძოლისა მჩაგვრელი სისტემის წინააღმდეგ. საკითხის კომპლექსურობიდან გამომდინარე, ეს არის გენდერული, სოციალური და პოლიტიკური ბრძოლა, რომელიც მოკლევადებში არ დასრულდება. ამ ეტაპზე გთხოვთ მთელი რიგი საორგანიზაციო და ტექნიკური ხარჯების დასაფარად ფინანსური შემწეობის გაღებას თქვენი შესაძლებლობის და სურვილის ფარგლებში. როცა საქმე ქალთა მიმართ ძალადობას ეხება, პოლიტიკოსი ქალების ხმა განსაკუთრებით დიდ მნიშვნელობას იძენს. ამის მიუხედავად პარლამენტისა და საკრებულოს გენდერულ საბჭოებს განცხადება ამ დრომდე არ გაუვრცელებიათ. საკრებულოს გენდერული საბჭოს ხელმძღვანელს თინათი ნიბლოშულს მედიასთან გამოჩენა და დუმილის დარღვევა ოპოზიციის საგანგებო ბრიფინგმა აიძულა. შალვას მიერ წარმოებულ პროპაგანდაზე დგას დღეს მთელი ხელისუფლება და თვლიან, რომ მისთვის ზიანის მიყენებით პირდაპირ პროპორციულად მიიყენებს საკუთარ თავზე ზიანს. ამიტომ თვითგადარჩენის ინსტინქტით მოქმედებენ. მთელი, ასე ვთქვათ, სამთავრობო რგოლები ყველა დაძრულია შალვა რამიშვილის დასაცავად, ხო? ამიტომაც არის ეს დუმილი შენარჩუნებული, ამიტომაც არ დაიწყო გამოძიება. ყუილია ჩემი კოლეგების მხრიდან, ჩემი დადა ნაშაულება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს მე თავს ვარიდებ ძალადობის თემებზე საუბარს და ვემიჯნები მას. ამ დრომდე დუმს პარლამენტის გენდერული საბჭო. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი გვითხრეს, რომ ვითარება უცვლელია. ეს ნიშნავს, რომ გამოძიება სექსუალური შევიწროებების ბრალდებებზე დაწყებული არ არის. რეაგირების გარეშე დატოვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნაციონალური მოძრაობის წევრის დიმიტრი ჩიქოვანის ოფიციალური მიმართვა, რომელიც პოსტივისა და პროპაგანდისტული არხის პროპაგანდისტ ჟურნალის ნათია ბერიძეს ცრუ ბრალდებისთვის უჩივის.